გამჭვირვალობის შესახებ კანონის მოწინააღმდეგეები პარლამენტთან არიან შეკრებილები, არასამთავრობო ორგანიზაციების და ოპოზიციის წარმომადგენლები კანონპროექტს რუსულს უწოდებენ და აცხადებენ, რომ საპარლამენტო უმრავლესობამ კანონი ვერ უნდა მიიღოს. კითხვაზე, რომელი პუნქტია რუსული პასუხად შეურაცხმყოფელი განცხადებები ისმის, გიორგი აბაზაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. გამჭვირვალობის კანონის მოწინააღმდეგეებმა ცოტა ხნის წინ მიიღეს გადაწყვეტილება დაშლის შესახებ და მომდევნო შეკრებას აანონსებენ მაშინ, როდესაც იურიდიული კომიტეტი განიხილავს კანონის გამჭვირვალობის შესახებ. თუმცა მანამდე გამოაცხადეს სრული მობილიზაცია, როგორც თქვეს, ნებისმიერ დროს უნდა იყვნენ მზად და როგორც უთხეს მათ მხარდამჭერებს, კონკრეტულ ჯგუფებში მისწერენ მითითებებს, როგორ უნდა იმოქმედონ, მათ შორის ისე, რომ მოიყვანონ რაც შეიძლება მეტი მხარდამჭერი აქციაზე. აქ შეკრებილები, რომელთა შორის არასამთავრობო სექტორის წევრებთან ერთად იყვნენ პარლამენტის გარეთ მყოფი ოპოზიციონერები, საუბრობდნენ ხელისუფლების შეცვლის საჭიროებაზე, ასევე აღნიშნეს, რომ ვერ უნდა მიიღოს ხელისუფლებამ კანონი გამჭვირვალობის შესახებ. კითხვაზე პასუხი რა არის კონკრეტულად რუსული ამ კანონში, ან არ იყო, ან იყო აგრესია, მათ შორის გამჭვირვალობის შესახებ კანონს რუსული უწოდა რუბლების სკანდალში გახვეულმა ელენე ხოშტარიამ, რომელიც იმყოფებოდა აქციაზე. რა არის რუსული კონკრეტულად? ყველაფერი, რაც მიწერია, ყველაფერი. მაგალითად ერთ-ერთი ოდების, მაგალითად გამწერვალი NGO-ების აბსოლუტურად არანაირი საჭიროების პირობებში რაღაც ფინანსური კონტროლი და იარაღების მიწებება კანონთან დაკავშირებით. არ გაძლევ კომენტარს, თქვენ ტელევიზიას არ ვაძლევ კომენტარს. ბატონო, მიკროფონი არ გაძლევ. ერთ-ერთი არის ქუჩაში ჯერ ბევრი ხალხი ეს კანონი არ უნდა გაბატონინოს და მეორე უკვე არჩევნებს. ბატონო, თქვენ მაგამ აღნიშნა, რომ იყვნენ დღეს უკვე და უპასუხო შინაარსზე და ხოიც ჩემ პასუხი რაც არის. პირდაპირ ეთერში დამიძახეთ და ნებისმიერ საკითხზე, ჩემ ძმაზე, ბებია ჩემზე, ბაბუა ჩემზე, ვიზეც გინათ იმაზე დაგელაპარაკეთ. იმედი იძინ თქვენ ტელევიზიას ვაპროტესტებ ამ შემთხვევაში და არ მოგცემთ კომენტარს რა. უნდა გცხოვნოდეთ ახლა რომ მოხვედით. რა ინფორმაციასაც აუცხელებთ იმის მერე. დეზინფორმაციას აუცხელებთ და ბატონო, გადით რა აქედან. ცოტანი არ არიან. პირიქით, დღევანდელი დღისთვის ძალიან ბევრიც არიან. შეკრებულებმა სტვენისა და საყურების ფონზე პარლამენტს წრეც დაარტყეს და ერგული მდებარე ჯებირებს გააკრეს პატარა პლაკატები არა კანონის მიღებას.